მოგესალმებით ჩემო კარგებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი გაშლა. გონიოთ რომ ღმერთმა გასაჭირში მიგატოვათ? ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ამას ტარო. ნამდვილად მიგატოვათ? აბა ვნახოთ. რაშია საქმე? რა სიტუაციაში მყოფებით თქვენ ახლა? Რომ ასე განიცდით და აი ესეთი ფიქრები გაწუხებთ, რომ თითქოს ღმერთმა მიგატოვათ გასაჭირში. აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენ სიტუაციას? თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგვშეთ აი ასეთი დასათაურებით, ასეთი თემატური გაშლები. Прогнозები, ინფორმაციები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც ძალიან გემიშნოთ და პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. გაშლა არის საჯარო. და ვერ შეგვიძლია, რომ ყველაზე, აბსოლუტურად ყველაზე რეზონირდეს, ვინც ახლა ამ ვიდეოს ნახავს, რამდენადაც არხი გამოწერილი აქვს უკვე 4000 ადამიანზე მეტს. Da, 4000 ადამიანზე ნამდვილად ვერ რეზონირდება ეს ერთი ინფორმაცია, რომელსაც მივიღებთ ჩვენ დღეს, რომელიც დღეს წამოვა აი ახლა აი ამ გაშლიდან, რასაც დღეს ჩვენ გავაკეთებთ აქ თქვენს თვალწინ. აგამ თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა თქვენს არსებულ სიტუაციასთან, რამდენად მიესადაგება, რამდენად თქვენია ეს ინფორმაცია, თქვენ თვითონ მიხვდებით. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. გირჩევთ, შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც ძალიან დაგეხმაროთ რაღაცა სიტუაციაში. ესე იგი, ჩვენ ვშლით ოშო ძენტაროს ასეთ თემაზე. თქვენ გონიოთ, რომ ღმერთმა გასაჭირში მიკატოვათ და აღარ ისმის თქვენი. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო ამას? თქვენ სიტუაციას როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. Მოდით შევეკითხოთ ლენორმანს და მერე გავაგრძელოთ ოშო ძენტაროთი. როგორ ხედავს თქვენს სიტუაციას? რა სიტუაციაში იმყოფებით თქვენ, რომ აი ესეთი ფიქრები გაწუხებთ, რომ ღმერთმა მიგატოვათ გასაჭირში? Როგორ უნდა უჭირდეს ადამიანს, რომ ეს გაიფიქროს, ხო? როგორ უნდა უჭირდეს? როგორ ვერ უნდა ხედავდეს გამოსავალს ადამიანი, რომ ეს გაიფიქროს? ღმერთმა გასაჭირში მიგატოვა თვითონ? და ეს რო არ არსებობს ასეთი რაღაცა? ადამიანს რაც უფრო უჭირს, მით უფრო ახლოს არის ღმერთი მასთან, იმ მომენტში, იმ წუთას. Ეს გახსოვდეთ. ის განსაცდელი არის თქვენთვის, როგორც სამყაროს გაკვეთილი, სამყაროს გამოცდა, თქვენი სულის გამოცდა. Ну, რა თქმა უნდა, გააჩნია გასაჭირსაც და განსაცდელსაც გააჩნია. უნდათ სიკვდილი ნუ იქნება და დანარჩენი, ხო? დანარჩენი ყველაფერი არის ჩვენი სულის განვითარებისთვის. Ჩვენი სულის განმტკიცებისთვის. მოდით აბა როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს მდგომარეობას ეხლა? როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. გგონიათ რომ ღმერთმა გასაჭირში მიგატოვათ? აბა როგორ ხედავს ამას ლენორმანის ორაკული? როგორ ხედავს თქვენ სიტუაციას? როგორ ხედავს თქვენ სიტუაციას? ნახოთ, ეს რაღაც ინფორმაცია, რომელიც თქვენს ცხოვრებაში ამოვიდა, აგრეთვე საუბარი თქვენს ირგვლივ, ადამიანების ბჭობა ამ სიტუაციიდან გამოსვლაზე. ნახოთ, განვითარება როგორი იქნება, როგორც ხედავთ თქვენს თვალწინ ხდება არკანების ამოღება. ჩემო კარგო, თქვენ რომელიც ხართ ძალიან სუფთა სულის ადამიანი,
ძალიან, იცით, აი ამ რაღაცა პრობლემამ ძალიან შეგაწუხათ. Ერთი და იგივე პრობლემა სხვადასხვა ადამიანზე სხვადასხვანაირად მოქმედებს. Აი თქვენზე მაგათაც ძალიან მოქმედა აი ამ რაღაცა. Თქვენგან გადის ეს პრობლემა. Magram ეხლა აქ ისეთი არკანია მოვიდა რომ შეცვალა ეხლა ეს ინფორმაცია და ეს პრობლემა არის დაკავშირებული მზაკვარ ადამიანთან რომელმაც შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში აი ეს უსიამოვნება ამ მზაკვარ ძალიან დიპლომატ ძალიან ეშმაკ ადამიანს უკავშირდება ეს რაღაც პრობლემა რომელიც თქვენ დაგატყდათ თავს ეს ეხება თქვენს ბედნიერებას, თქვენს გრძნობებს და მინდა გითხრათ რომ აი ამ ადამიანისგან მოხდა ჩაშლა, აი ამ თქვენი ბედნიერების, აი ამ თქვენი რაღაცა სიტუაციის, ბედნიერი სიტუაციის, რასაც ელოდებოდით ამ პიროვნებისგან. ამ პიროვნებამ ჩაშალა ეს თქვენი აი ეს სიტუაცია, რომ თქვენ შეიძლება გაბედნიერების გაბედნიერების სიტუაცია ჩაშალა, გესმით? Და თქვენ ამ დროს ფიქრობთ, რომ ღმერთის ად არის და რატომ არ არის თქვენ გვერდით? Რატომ მოხდა ასე? Სამყაროს მიერი გაკვეთილი, რომელიც თქვენ უნდა ჩააბაროთ. Ამ განსაცდელებით თქვენ ამ გამოცდას ვერ ჩააბარებთ. Უნდა მოახდინოთ თქვენ ახლა გადაფასება ამ ჩაკვირვება, დაკვირვება ამ ურთიერთობის, რა მოხდა, როგორ მოხდა, ეს პიროვნება ნამდვილად თქვენი საბედო იყო, თუ ვინ იყო საერთოდ? ვინ იყო საერთოდ, ხო? ნამდვილად თქვენთვის იყო ეს პიროვნება? იქნება არ იყო სათქვენო. Მაგრამ თქვენ შეგიყვარდათ, ხო, გინდა თუ არა, ამტკიცებთ, რომ არა, ის უნდა ყოფილიყო თქვენი მეორე ნახევარი. ესე არ არის ჩემო კარგო. არ არის, ესე არ ხდება. Არ იყო ალბათ ის თქვენი საბედო და წავიდა თავის გზაზე. მოდით ნახოთ, აბა ოშო ძენტარო როგორ ხედავს ამას. გგონიათ რომ ღმერთმა გასაჭირში მიგატოვათ. როგორ ხედავს ამას ოშო ძენტარო? ლენორმანის თვალით დანახული ამოვიდა ასეთი ინფორმაცია რომ ეს თქვენი გასაჭირი, ეს თქვენი პრობლემა არის დაკავშირებული თქვენს პარტნიორთან. Აბა ნახოთ ოშო ძენტარო როგორ დაინახავს ამ თქვენს გასაჭირს, ამ თქვენს სულიერ გასაჭირს, როგორ დაინახავს ამ თქვენს განსაცდელს. Მოშის თქვენ ძალიან ცუდად გრძნობთ თავს და ფიქრობთ, რომ ღმერთმა მიგატოვათ და ღმერთი თქვენს მხარეს არ არის. მოდით ნახოთ, აბა რამდენად როგორ ხედავს აი ამ თქვენს სიტუაციას ოშო ძენტარო, როგორ ხედავს, აბა ნახოთ. როგორ ხედავს ოშო ძენტარო სიტუაციას, ეხლანდელ სიტუაციას, რასაც უკავშირდება ეს თქვენი მდგომარეობა. პიროვნებას უკავშირდება ეს თქვენი მდგომარეობა. პიროვნებას უკავშირდება ეს თქვენი მდგომარეობა, რომელმაც ყირაზე დააყენა თქვენი ცხოვრება და ძალიან ააფორია ხა. Ძალიან აგიფორია ქათ ცხოვრება ამ ტვინ არეულმა ადამიანმა, რომელსაც თავისი თავი ეგონა, ნუ რა ვიცი, რაღაცა ხიბლში იყო ეს ადამიანი და თქვენზე შეიძლება ითქვას, თქვენზე მეტი ეგონა თავისი თავი. Და ნახოთ, აბა თქვენ აღწევთ თავს აი ამ სიტუაციიდან. Ეს იგივე ინფორმაცია სხვადასხვაგვარად იქაც ამოვიდა ლენორმანში. ეს არის ნახეთ როგორი დაბინდული აქვს გონება ამ პიროვნებას. Ძალიან ცუდი, ძალიან უარყოფითი აზრებით აქვს დაბინდული გონება ამ პიროვნებას. Აი პირდაპირ ტვინარეულია, საშინლად ტვინარეული და ამავე დროს აგრესიული. აგრესიული, მის სულში ძალიან ცუდი პროცესები მიმდინარეობს. ეს ადამიანი იმყოფება ხიბლში. მისი ვარდნა დაწყებული. ის ძალიან მწარედ დავარდება. ძალიან მწარედ, კიმნეულად.
თქვენ სულზე ძალიან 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 ძაფრად აისახება ამ პიროვნების, აი ეს საქციელი, ეს ქმედებები, ეს მისი დამოკიდებულება თქვენთან ურთიერთობასთან დაკავშირებით ძალიან ტკივნეულად აისახება. Თქვენ ძალიან ცუდად გრძნობთ თავს, ძალიან დამცირებულად გრძნობთ თავს მისგან. Magram თქვენ გამოდიხართ აი ამ სიტუაციიდან გამარჯვებული, ჩემოკარგო, აბსოლუტურად. Შეიძლება ითქვას, იცით როგორი გამარჯვებული? Მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ ეს გამოცდა აი ეს გაკვეთილი, ხო? Ეს იყო მართლაც მძიმე განსაცდელი თქვენთვის. Ძალიან მძიმე. Და თქვენ ამ განსაცდელიდან გამოდიხართ ძალიან მშვიდობიანად. Ღმერთს მადლობა უნდა უთხრათ. Რომ შვიდობიანად გამოდიხართ. Აი, გადასარევი მომავალი გელოდებათ, შესანიშნავი შვიდი დაწყნარებული. გესმით, შვიდი და დაწყნარებული. Უნდა ცოტახანს უნდა დაისვენოთ, უნდა დაივიწყოთ ეს პიროვნება. Აბსოლუტურად. Წარსულს უნდა გაატანოთ ეს პიროვნებაზე მოგონებები. Იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ სხვა გზაზე სიარული, აბსოლუტურად თქვენ გამოეყოფით ამ ადამიანთან ერთად სიარულს. Თქვენ დადიოდით მანამდე ამ ადამიანის გზით და თქვენ გამოეყოფით თქვენი გზები იყოფა. Მოკლედ, თქვენი გზები იყოფა და თქვენ თქვენი გზა გაქვთ უფრო ნათელი, ვიდრე აი ამისი. მინდა გაჩვენოთ თქვენი თვალით რა ხდება აქ. Ai nahet. Ai esampirov nebis hazia. Nahetoguri agresia chans, ampirov nebis shahedet. Rokori negativi modis ho. Rokori pidapis shegeshin debat mistualeps roshahedat. Ai nahet misi hiblshi opna. Rokor magla. Magla grublepsi daprinavs, azotsnebepsi. Misi vardnaris zalemt kivneuli. Ai nahet. Misi vardna. Goneba areuli. Saertot, kve tsnobiri, saertot, arapes ar garnahobs. Gadaketili aks gza. Dabinduli. Zalian bundovani azrebit. Zalian boroti. Zalian gaurkveveli. Zalian negativuri azrebit. Tkveni moraluroba. Tkveni morali. Saertot, tkveni sulierba. Zalian shelakha ampirovnebam. Zalian daazarala ampirovnebam. Da ez uko tkven khart. Ez ari tkveni khazi. Daagvirdit. Დააკვირდით როგორ განსხვავებულია, ნახეთ როგორ ნათელი ფერებია, როგორ ბედნიერი ფერებია. Მშვიდობა საერთოდ, მშვიდობა, მშვიდობა, მშვიდობა. Სამყაროსთან დაახლოვება. Ისეთი ჰარმონიზაცია ჩანს თქვენ ცხოვრებაში ამის მერე, ოღონდაც აი ამ პიროვნებას უნდა დაეხსნათ მშვიდობიანად. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა ჩემოკარგოდა. Თქვენ როცა ფიქრობთ, რომ ღმერთმა მიგატოვათ და განსაცდელში აღარ არის თქვენს მხარეს და გაგწირათ და თქვენი აღარ ესმის და ასე შემდეგ, ეს არ არის სწორი. Აი ეს ურთიერთობა ამ პიროვნებასთან, ეს იყო სწორედაც რომ სამყაროს მიერ გაკვეთილი და ღმერთიდან მოდის ეს ყველაფერი. ღმერთის სამყარო ეს ერთი და იგივეა. სამყარო მოგივლინათ აი ეს გაკვეთილი თქვენ, რომ უფრო გაძლიერდეთ, სულიერად განმტკიცდეთ და რომ უფრო სწორად გადადგათ შემდეგი ნაბიჯები ცხოვრებაში, ხომ გესმით? Ეს გამოცდა თქვენთვის იყო საჭირო, აუცილებელი. Როგორც ტარო რაიდერში ამოვიდა, თქვენ ჩანხართ როგორც სუფთა სულის ადამიანი. Არა, არა, ლენორმანში ამოვიდა. ლენორმანში ამოვიდა. Ამოვიდით როგორც ძალიან სუფთა სულის ადამიანი. Იცით რომელი იყო ეს? Შევხვდი ახლა, კარგია. აი ეს არკანი იყო. თქვენ ჩანხართ აქ როგორც ძალიან სუფთა, ძალიან ძალიან სუფთა სულის ადამიანი. ბავშვივით მიამიტი. Სწორედ ბავშვივით მიამიტებს ემართებათ ასეთი განსაცდელები და აი ასეთი რო ვიტყვი, თავგადასავლები ცხოვრებაში, გესმით? Სწორედაც ასეთ ადამიანებს ემართებათ. Და თქვენც ასეთი
ადამიანი ხართ და შეგხვდათ ასეთი პიროვნება. Ara ari dardot amase. Miigit es როგორც თქვენი ცხოვრებისეული გაკვეთილი და თქვენ იქნებით გაძლიერებული, დაბრძენებული. Ხო, აი ესეთი იყო აი ეს გაშლა ამ თემაზე. Მაგრამ მე ასე არ მინდა დავამთავრო ასე უცბად. Მოდით რას გთავაზობთ? Რას გთავაზობთ მომავალი თქვენ, რომელსაც იმედი აღარ გაქვთ ხო? Იმედი აღარ გაქვთ რომ გაგიმართლებთ კიდევ ცხოვრებაში ან რაღაც ამ დაკვარი. Იმიტომ ადამიანი რომელიც ფიქრობს რომ ღმერთმა მიატოვა გაჭირვებაში და მისი არ ესმის ეს თითქმის რწმენის დაკარგვის ტოლფასია. Რწმენა არ უნდა დაკარგოთ არასოდეს. Აი ეს არის. Არასოდეს. Ეხლა პატარა ლენორმანს მოვიშველიებ მე. Დააბავნახოთ თქვენი მომავალი, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს მომავალს, როგორ ხედავს. Ნახოთ აბა. Ეს მომავალს როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული. თქვენს მომავალს, თქვენს პირად ცხოვრებას როგორ ხედავს მომავალში? Აი მაგალითად ორი წლის მანძილზე. ორი წლის მანძილზე როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს მომავალს, თქვენს პირად ცხოვრებას? Მოდით აი ესე ვკითხოთ, თქვენს პირად ცხოვრებას როგორ ხედავს? Თქვენ რომელსაც უკვე აღარ გჯერათ ღმერთის არსებობის, სამყაროს არსებობის და ასე შემდეგ რწმენა გაქვთ დაკარგული, ხო? Აბა ვნახოთ. Ნახოთ აბა რას რა პროგნოზი აქვს თქვენთვის, რა პროგნოზი აქვს ლენორმანს? Წარსულისკენ მიდის ყველა სიცრუე, ცრუ ადამიანი წარსულში მიდის. რაღაცა პერიოდი თქვენ კიდევ ფიქრობთ ამ ადამიანზე, გიძნელდებათ მისი თქვენი გონებიდან ამოღება, დავიწყება. გესმით, იმიტომ რომ რაღაცა რა თქმა უნდა თავისებური ენერგეტიკული კარმული ძაფები თქვენ გაკავშირებთ ამ პიროვნებასთან. Მაგრამ საჭიროა რომ საჭიროა კი არა და აქ ესე ჩანს რომ თქვენ თავისუფლდებით. Აი ნახეთ. Აი აქ ჩანს თქვენი ფუძე, თქვენი ოჯახი, თქვენი სახლი და თქვენი სიძლიერე. თქვენ ძლიერდებით თქვენს თავზე. გონებრივად ძლიერდებით და თქვენ უკვე შეგიძლიათ რომ მართოთ თქვენი სურვილები. Აი ეს არის უკვე მთავარი. თქვენ აღარ ხართ დამოკიდებული იმ ადამიანზე. Შეიძლება ითქვას თქვენ დემონის მიერ იყავით შეპყრობილი, ხომ გესმით? დემონის მიერ და თქვენ უკვე თავისუფლდებით ამ დემონისგან. Და თქვენ ჩანხართ, აი ნახეთ, თქვენ ჩანხართ უკვე გაძლიერებული. Ნახეთ როგორი კარტი ამოდის თქვენთვის. აი ნახეთ ჩემო კარგო, თქვენ ამახვედით აქეთ იქით ბედნიერება და ფუძე, ოჯახი, სახლი და თქვენი ბედნიერება, სტაბილურობა. თქვენი სტაბილურობა, დასტაბილურებული ჩანხართ, გესმით? Აი ეს არის მთავარი. Ну თქვენ უკვე შეგიძლიათ მართოთ თქვენი ვნებები, თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები. ჩანს სიძლიერე შეიძლება ახალი პარტნიორიც გამოგიჩნდეთ. Აი ნახეთ. Შენერია, ახალი პარტნიორი, სხვა ადამიანი. Სიძლიერე, რაღაცა სიძლიერე, გაძლიერებას გრძნობთ. Მე მგონი ეს უფრო პარტნიორი უნდა იყოს. დათვი ზოგჯერ ძლიერ მეგობარ, ძლიერ მამაკაცის ინფორმაციას იძლევა ხოლმე დაროში. Აბა ვნახოთ რა პასუხი აქვს. Აი ეს დათვი რასთან ასოცირდება? Აბა ვნახოთ. Ხო, ჯერ თქვენთვის არ არის ცნობილი, არ იცნობთ ამ პიროვნებას ჯერ თქვენ. არ იცნობთ ხოლოდ. აი ნახეთ პიროვნება, რომელსაც თქვენ ჯერ არ იცნობთ დიდი ალბათობით
საუბარი იქნება ამ პიროვნებასთან დაოჯახებაზე. დაოჯახებაზე, აი ნახეთ. Ასე რომ შემოკარგო, იმიტომ გეუნებით ამას ყველაფერს, რომ თქვენი რწმენა, ხო, რწმენა, როცა ამბობთ, რომ ღმერთი თქვენგან არ არის და თქვენ აღარ გიგდებთ ყურს და ზურგი გაქცია და ასეთი რაღაცა არ არსებობს, შემოკარგო, რაც უფრო გვიჭირს, მით უფრო ახლოს არის ღმერთი ჩვენთან, ეს ყოველთვის გახსოვდეთ, მით უფრო ახლოს არის, ის გვაკვირდება ჩვენ, გვაკვირდება, რომ ამა თუ იმ სიტუაციაში ჩვენ როგორ ვიქცევით, როგორ. Ჩვენ უნდა ჩავაბაროთ ხოლმე ის განსაცდელი, ის გამოცდა, ზოგჯერ ძალიან ხშირად ვერ ვაბარებთ. ძალიან ხშირად ვერ ვაბარებთ და ხელახლა გვიგზავნის ხოლმე სამყარო იგივე სახით განსაცდელებს, სანამ არ ჩავაბარებთ. გესმით? ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. ჩვენი სულიერი განვითარებისთვის სამყარო გვიგზავნის პერიოდულად რაღაც აი ესეთ განსაცდელებს. ერთგვარი სამყაროს გაკვეთილებია ეს. Ჩვენი ჭკუა გონებით უნდა მოვახერხოთ იმდენი, რომ ჩვენი გონივრულობი და ჩვენი სწორი ნაბიჯებით ის ჩავაბაროთ ის განსაცდელი და ის გაკვეთილები ყველაფერი. Ხო, აი ესეთი იყო თქვენი მომავალი, შემოკარგო, ისე რომ სანერვიულო არაფერი არ გაქვთ, მოიწმინდეთ ცრემლები, გამოდით დეპრესიიდან, გახდით უფრო პოზიტიური, გაიღიმეთ რაც თავარია, ყოველდილი ცარკის წინ დადექით და უთხარით თქვენ თავს, რომ თქვენ ხართ ძალიან მტკიცე, ძალიან წარმატებული, კრეატიული, პოპულარული ადამიანებს უყვარხართ, თქვენს გიყვართ სრულიად სამყარო, ადამიანები გიყვართ, ხართ მეგობრული, ხართ მიმტევებელი, აი ესეთი რაღაცები უთხარით თქვენ თავს, გესმით? Რომ ხართ ბედნიერი, რომ ხართ ბედნიერი და მადლობა მოუხადეთ იმ ადამიანებს თქვენს გულში და შეგიძლიათ თქვათ კიდევაც ხმამაღლა ისე, რომ თქვენ გაიგოთ, რომ მადლობელი ხართ იმ ადამიანების, ვინც გასწავლათ სწორი მიმართულება, ვინც დაგაყენათ სწორ მიმართულებაზე ცხოვრებაში, ვინც გატკინათ გული და ამ გულის ტკენებით ვინც გასწავლათ ჭკუა, გონება, სიბრძნე შეგძინათ თქვენ ამ ადამიანებმა, გესმით? აი ამ უარყოფით ადამიანებს ჩვენ მადლობა უნდა ვუთხრათ, რომ ამ ადამიანების ხარზე ჩვენ ვწავლობთ ცხოვრებას, სიბრძნე გვეძლევა, სიბრძნე და სულიერად ვიზრდებით. Ხომ გესმით? დიდი მადლობელი ვარ მე ამ ადამიანების, მე პირადად. მე ასეთნაირად ვუყურებ ამ ადამიანებს. დიდი მადლობელი და ქეთს ვიხრი მათ წინაშე, რომ მათ დიდი წვლილი შეიტანეს ჩემი სულიერად განვითარებაში. მადლობა მათ და ღმერთმა ყველას ხელი მოუმართოს. აი ასე უნდა შეიგნოთ თქვენც, რომ შეიყვაროთ თქვენი მტერი. ტყუილა კი არ არის ნათქვამი ბიბლიაში, რომ შეიყვარეთ თქვენი მტერი. აი ესეთნაირად შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი დაროს გაშლა და საუბარი ასეთ თემაზე, რომ გონიათ, რომ ღმერთმა გასაჭირში მიგატოვათ. როგორ ხედავს ამას ტარო? გამოყვეთ მადლიერება მიღებულ ინფორმაციაში. ეს მადლიერება აუცილებელია და სიკეთის მომტანი თქვენთვის, აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს არხის წარმატებისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ ტაროს გაშლის პერსონალურად გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. დარეკეთ და მიმესიჭეთ WhatsApp-ში, Viber-ში. Და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით შეიარაღებული და გაფრთხილებული. მინდა აი ასეთი მშვენიერი განწყობით დაგემშვიდობოთ, გისურვოთ ბედნიერება, სულიერი სიმშვიდე, სულიერი სიბრძნე და ღვთის მფარველობა, რაც მთავარია, ღვთის მფარველობა ქონოდეთ ყველას, ჩემო კარგებო. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და მშვიდობიან ცხოვრებას გისურვებთ.
მომავალ შეხვედრაში.